მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. ერთწლიანი ტყვეობის დასასრული ზაზა გახელაძე ოჯახს დაუბრუნდა. გათავისუფლებაში შეტანილი წვლილისთვის განსაკუთრებული მადლობა მან პატრიარქს, პრემიერს და მთავრობას. თანადგომისთვის კი სრულიად საზოგადოებას გადაუხადა. ზაზა გახელაძის გათავისუფლება მოულოდნელი მისი ოჯახისთვისაც აღმოჩნდა. Молодини ро гавигиро патриархи чаერთ მონდა თითქმის ვიყავი დარწმუნებული რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე გამოვიდოდა მერთი წყალობით ამისი წამდა ქრისტიანი კაცი ვარ და ადამიანმა ესე თუ არ იწამე ასე იგი ყველაფერი დაკარგული ქონია როგორი ყავით ცხინვალის ციხეში როგორ გეპყრობოდი ტელეფონი გავიც ნორმალურად კარგად მერთი წყალობით ვიჭერს მადლობას უყველას თქვენ დაზიანება გქონდათ როდესაც უკანონო დაგაკავეს ფეხში როგორ კი რა ვიცი გავია რეაბილიტაცია და დღესდღეობით მერთი წყალობით კარგად ვარ დავდივარ ნორმალურად ყველაფერი ხალხს რა შეყოლა და ამ ხალხს ვეტყვი უყველას მადლობას გვერდზე დგომისთვის ჩემ არ ყოფნაში ჩემ ოჯახის გვერდზე ყოფნისთვის გვერდზე ყოფნისთვის და აი ეს გვერდზე ედგნენ ჩემ საქმეს ჩემი პატარა ძმები ჩემი ძმაკაცები აკეთებდნენ და ხედავდი მქონდა მაგის საშუალება რომ თქვენ ტელევიზიებისთვის მეოდგემნე მინათვალი და რა ვიცი მადლობა ყველას ვინცაც და პატარასაც მე არ ვარჩევ ვიღაცა ოპოზიცია ვიღაცა ეს არ მაინტერესებს მადლობა ყველას ვინც ჩემ საქმეში იყო ჩართული ყველაზე დიდი მადლობა ჩვენს პატრიარქს ხეს არ ველოდებოდით დღეს თითქმის ჯვარმა Skype-ით დაგვალაპარაკა ზაზას იმიტომ ზაზას თვითონაც მოულოდნელი იყო ალბათ იმიტომ რომ რო დაველაპარაკე არაფერი არ იცოდა არც მე გათავისუფლებაზე არ ზაზამ მოგვიკითხა ჩვეულებრივად ისე რომ დაენატრებოდი და ერთმანეთს უთხარით რომ მერთი სიმედით იქნება მალე მოხდეს ჩვენი შეხვედრა და არ ვიცოდი ესე მალე თუ ახდებოდა ეს ყველაფერი ალბათ ძალიან გულით იყო ნანატრე ეს ყველაფერი წელი წადი და მესამე დღეა დღეს რთული კი არა რთულესი იყო ეს პერიოდი რა დღეც გავიარეთ ჩვენ რა წელიც იყო არავის არ უსურებ ამას რა ჩვენ გავიარეთ არ ველოდებოდეს ნამდვილად თუ დღეს გამოუშვებდნენ პირველი გოგამ რომ მე მგონი უშვებენო გოგამ გაგვაგებინა მე რა ტელევიზიით გავიგეთ და მართლაც დამთავრდა ჩვენი ერთწლიანი кошмари ერთი წელი და სამი დღე ველოდებოდით ამ დღეს დიდი მადლობა ყველას პატრიარქს პრემიერს პრეზიდენტს სუსის თანამშრომლები თუ რა ვიცი ვინც ამ საქმეში მონაწილეობდა სულ ყველას დიდი მადლობა ჟურნალისტებს ოპერატორებს ყველას ხალხს დიდი მადლობა უფალს უწმინდეს უნეტარეს ილიას პირადად პრემიერ მინისტრს გვერდში დგომისათვის ირაკლი ანთიძეს ყველა სტრუქტურას ვინ ჩართული იყო ჩემი შვილის განთავისუფლებას ყველას გენაცვალეთ ყველას შემოგევლეთ ყველას უღრმესი დიდი მადლობა ოკუპანტების ტყვეობიდან გათავისუფლებული გახელაძე ოჯახში პირადად ირაკლი ხარიბაშვილმა მიიყვანა. მათთან ერთად სოფელ ქვემო ჭალაში მთავრობის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. პრემიერის განცხადებით ამ შედეგისთვის სახელმწიფომ ყველა რესურსი და ბერკეტი გამოიყენა. დაუყოვნებლივ გათავისუფლების საკითხი დაყენებული იყო მაღალ პოლიტიკურ დონეზე და აქტიურად განიხილებოდა საერთაშორისო პარტნიორებთან. საკითხი არაერთხელ დაისვა ჟენევის მოლაპარაკებებსა და ინციდენტებისა და პრევენციის მათზე რეაგირების მექანიზმების ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე. ამასთან ივნისში კათოლიკოს პატრიარქმა რუსეთის პატრიარქს კირილეს წერილით მიმართა და ზაზა გახელაძის გათავისუფლებისთვის შუამდგომლობა სთხოვა. მთელი ერიხაროს, მთელი მოსახლეობა არის ძალიან გახარებული. მთელი მოსახლეობა ერთ წლის განმავლობაში როგორ გულშემატკივრობდა ზაზას. და მე ძალიან მიხარია, რომ ეს დღე დადგა. ჩვენ ბოლოს თვეების განმავლობაში ინტენსიურად ვიმუშავეთ. ყველა რესურსი, ყველა ბერკეტი იქნა გამოყენებული, ყველა დონეზე პრაქტიკულად და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მონაწილე ვარ ამ პროცესის. გაცვლაზე საუბრობს დე ფაქტო ხელისუფლება გობოზოვის გადაცემაზე. ძალიან ბევრ ვერსიას მოისმენთ, მაგრამ მე გთხოვთ ყველას, რომ ვერსიებს აღარ მოусმინოთ, ჩვენ შევხედოთ შედეგს. შედეგი არის ის, რომ ზაზა არის თავისუფალი. და გენადი ბესტაევიც რჩება აი. მაგნოირა. ყველაზე და ყველაფერზე მუშაობთ. მის მშობლებს, მის მეუღლეს, მის შვილებს და კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს გმირ ზაზას. ამ გმირობისთვის და კიდევ ერთხელ მინდა რომ
მადლობა გადაგიხადოთ კუთმინებისთვის. მიულოცა ოჯახს პირველ რიგში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა. ამდენი თვეები ამ ადამიანს მოუწია ეგ ციხეში ყოფნა, უკანაც იყო დაკავებული, თუმცა ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ეს ადამიანი ოჯახში დაბრუნებულიყო თავის შვილებთან, თავის მეგობრებთან, თავის ახლობლებთან. მიულოცა აუცილებლად ზაზა გახელაძეს მის ოჯახს და ყველა მის გულშემატკივარს. ბოლო ერთი წელი ნამდვილად იყო ძალიან დიდი გამოწვევებით ახსავს ამ კუთხით, იმიტომ რომ მოგხსენებათ, რომ მიმდინარე ოკუპაციის კვალდაკვალ და ერთ-ერთი შედეგი და ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევა ეს ჩვენი მოქალაქეების უკანო დაკავებები. ამჟამად უკანო პატიმრობაში რჩება გენადი ბესტავი და ირაკლი ბებოა. პირველ რიგში ულოცა ოჯახს დღევანდელ დღეს და დაბრუნებას ბატონ გახელაძეს ოჯახში. პროცესი საკმაოდ რთული იყო. მთავარი მოგეხსენებათ, რომ ამ მიმართულებით კიდევ ბევრი არის სამუშაო და ბევრი საკითხებია. საზა გახელაძეს გათავისუფლება მიულოცეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ საქართველოს ხელისუფლება შესაბამისი უწყებები ყველაფერს აკეთებდნენ გახელაძის უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებისთვის. განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილეს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დამსახურებაზეც და აღნიშნეს, რომ მისი წვლილი ამ საქმეში ძალიან დიდია. ძალიან დიდი ძალისხმევა ჩაიდო როგორც ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტების, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების. თქვენ იცით, რომ თითქმის ყველა შეხვედრაზე იქნებოდა ეს ეუთოს ფარგლებში, იქნებოდა ეს ჟენევის მოლაპარაკებებზე თუ სხვა საერთაშორისო ფორუმებზე. ზაზა გახელაძის საკითხი მუდმივად იდგა და დაყენებული იყო როგორც საქართველოს მხრიდან, ასევე ჩვენი მეგობარი ქვეყნების მხრიდან. დეოკუპაციის პროცესში ჩვენი პარტნიორების ესეთი ტიპის ჩართულობა ნიშნავს იმას, რომ ისინი მხარს უჭერენ ქვეყნის სუვერენიტეტს და ნებისმიერი მოქალაქის უფლებას იცავენ, რომელიც აუშვათ ჩვენი საოკუპაციო რეჟიმის პირობებში რუსეთის სამხედრო პირების მიერ იქნა გადაცემული. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ხელისუფლების თავდაუზოგავი შრომა დაფასდა იმით, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქე უკანონო პატიმრობისგან გათავისუფდა და უნდა ესმოდეს ყველას, ვინც არის მომხრე ოკუპაციის, რომ მათი ბოლო ყოველთვის იქნება ძიმე მარცხი საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. ეს არის გამარჯვება არამარტო ზაზასი, ეს არის გამარჯვება მთელი საქართველოსი, ყველა იმ ადამიანის, ვინც გუნხურვალეთ ელოდა და თავის ძალისხმევას არიშურებდა იმისთვის, რომ ეს დღე დამდგარიყო. ამ პროცესის უკან, რა თქმა უნდა, ყოველდღიური შრომა დგას როგორც ხელისუფლების, ასევე საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების, საქართველოს ეკლესიის. ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი, რომ ჩვენი გმირი ბიჭები, ჩვენი გმირი მოქალაქეები, რომელიც უკანონოდ აქვთ თავისუფლება აღკვეთილი, რომ დაუბრუნდნენ თავიანთ სახლებს. მე ულოცავ პირველად და პირადად ბატონ გახელაძის ოჯახს, ისე როგორც სრულიად საქართველოს. საზა გახელაძე საოკუპაციო რეჟიმის უკანონო პატიმრობიდან გუშინ საღამოს გათავისუფდა. ერგნეთში მას პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი დახვდნენ. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა, საზა გახელაძე მთავრობის ინტენსიური მუშაობის შედეგად პატრიარქის და პრეზიდენტის ჩართულობით გათავისუფდა. კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ჭალის მცხოვრები ზაზა გახელაძე საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა 2020 წლის 11 ივლისს ხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე ცეცხლს სასროლი იარაღით ფეხში დაჭრეს და დააკავეს. დე-ფაქტო ხელისუფლება მას ბრალი წაუყენა რუსეთის სისხლის სამართლის კოდექსის ორი მუხლით. ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევის გარდა გახელაძე სამხედრო მოსამსახურის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობაში სდებდნენ ბრალს. მიმდინარე წლის 5 თებერვალს ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ზაზა გახელაძეს 12 წლითა და 6 თვით უკანონო პატიმრობა მიუსაჯა. უკანონო ტყვეობაში კი მან წელიწადი და 3 დღე გაატარა. კარგად თავარ არ ველოდებოდი ნამდვილად. დღეს ყოველ შემთხვევაში მაინც არ ველოდებოდი, რომ ესე მოხდებოდა და ღმერთის წყალობით, ჩვენი პატრიარქის წყალობით და ჩვენი მთავრობის გვერდზე დგომით, რავი, დღეს ღმერთის წყალობით კარგად დამთავრდა. ზაზა დაჭრილი იყავით და ეხლა როგორია თქვენი დაჯანმრთელობა? კარგად არის. დღეს მით უმეტეს კარგად არის ყველაფერი. მადლობა ზაზას პირველ რიგში, ამ გმირ კაცს ნამდვილად, ნამდვილ ვაჟკაცს. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ინტენსიური მუშაობის შედეგად, ჩვენი პატრიარქის უშუალო ჩართულობით, პრეზიდენტის ჩართულობით, რა თქმა უნდა, მთელი მთავრობა ვიყავით მობილიზებული. ამ თვეების განმავლობაში ჩვენ ინტენსიური მოლაპარაკებები ვაწარმოეთ და ზაზა არის თავისუფალი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ გმირი კაცის ოჯახს, მის დედას,
მის მამას და მის მეუღლეს და მის შვილებს. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ოკუპანტების მიერ გადაცებული ზაზაგახელაძის გათავისუფლებას მიესალმება. გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ მისია მუდმივ რეჟიმში ყველა მხარეს მოუწოდებდა ცხელი ხაზის მეშვეობით. გაიცვალოთ ინფორმაცია და გამოიყენებინათ ერგნეთის ფორმატი ამ საკითხის პრაგმატული გადაჭრის მიზნით. Მოძრაობა ქართული მისიის წარმომადგენლები და ალტ-ინფოს წევრები დიღვის მთავარ სამმართველოში გამოკითხეს. ალტ-ინფოს დამფუძნებლის კონსტანტინე მორგოშიას თქმით, გამოძიებას შეკითხვები 5-6 ივლისს რუსთაველზე მიმდინარე აქციასთან დაკავშირებით ჰქონდათ. არაფერს არ ვემიჯინებით, არაფერს არ ვახალისებ, ცუდია, უბრალოდ გეუნებით, ხვდებით, მაგრამ აი ერთი რაღაცა ვთქვათ რა, უყურე აბსოლუტურად ერთმანეთისთვის უცნობი, რა ვიცი, რამდენი ადამიანი იყო, 100 თუ რა ვიცი, 50 ადამიანი, როდესაც ჟურნალისტებს ეხება ხელი თუ ფეხი თუ აგინებს. ხო უნდა მიხვდეთ, ესე იგი, რაღაცა პრობლემა თქვენშიცაა. ძალადობა არის, რასაც თქვენ ახორციელებთ ფსიქოლოგიურ ტერორს მთელ მოსახლეობაზე. ხალხი ვერ გიტანთ, ეხლა რა ჩემი ბრალია, ხო? არ მინდა გარდაცვლილ ადამიანზე ვილაპარაკო, ანუ თქვენივე დაქირავებულმა ექსპერტმა იგივე დაადასტურა, რაც შსსმ-ს-მა, რა ქვია, ნუ ვინც არიან, სამხარაულმა. ვისედავებით ალტ-ინფოს, ანუ ჩვენ რა შუაში ვართ, მითხარი. ანუ თქვენ ვერსარ პირდაპირ გეუბნებით რა, ვერ ნახავთ ვერანაირ მოწოდებას აქციის დროს, სადაც ან მე ან ალტ-ინფოს ნებისმიერი ლიდერი ან წევრი ან ჩვენთან დაკავშირებული ვიღაც არ ვიცი, აი 50000 კაცი იყო, რომ იძახის, რომ ჟურნალისტები ცემეთ, გაიყვანეთ, პანჩური ამოარტყით ან რაღაცა. ეგრემე არ არსებობს. რამდენიც არ უნდა მიკიბოთ, მოკიბოთ, ესკნათ, ისნათ, აი ყველას გეუბნები. არასდროს საქართველოში gay pride არ ჩატარდება და მეცაც გეტყვით, ძალიან ძალიან მალე იმაზე მეტ ხალხს ნახავთ, ვიდრე ოდესმე გინახავთ და ნებისმიერ თავრობას, მათ შორის ამასაც, მოუწევს იმ კანონ პროექტის მიღება, სადაც gay pride კი არა, ვერც ჰეტეროსექსუალები ვერ გამოვლენ და ვერანაირი სექსუალური ორიენტაციის ადამიანი ვერ გამოვა. პატრიარქის კუთხეები და ჩვენი მეუფების კუთხეები და ჩვენი მართლმადებელი ოჯახები გავედით მომხარი იმ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ კონკრეტულად არ ჩატარებულიყო ჩეფისარი უმსგავსობის ეს პარადი. არანაკლებ უარესია, მე ვთქვა, როგორც ფიზიკური ძალადობა ცუდია, მაგრამ არანაკლებ უარესია პროვოკაციული ძალადობა და რაც სამწუხაროდ მე ვთქარი ყოველას ვერ დავაბრალებ, მაგრამ ბევრმა ჟურნალისტმა პიტაპირ ეთერებში და კონკრეტულად რუსთაველზე ლოკაციის დროს ბევრმა ჟურნალისტმა გამოიყენა პროვოკაციულად. როდის მოუსმენს პარლამენტის შინაგან საქმეთა მინისტრს 5 ივლისის მოვლენებთან დაკავშირებით? ზუსტი თარიღი დღეს გახდება ცნობილი, სავარაუდოდ კი ვახტანგ გომელაურის საკანონმდებლო ორგანოში მომავალ კვირას რიგარეშე შეხვდომაზე მივა. ოპოზიციის ერთ ნაწილს აინტერესებს, რატომ არ იყო პოლიციელთა საკმარისი რაოდენობა რუსთაველზე და რატომ ვერ მოხერხდა ჟურნალისტების ძალადობისგან დაცვა. მეორე ნაწილი კი ამბობს, რომ შეკითხვები არ აქვს და მან თანამდებობა უნდა დატოვოს. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, იქ დარწმუნებულები არიან, რომ მინისტრი ყველა კითხვას სათანადო პასუხს გასცემს. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ინიციატორები, რომ მომზადებულიყო შინაგან საქმეთა მინისტრი და მოეხსენებინა, თუ ვით იყო გამოწეული, რომ პირდაპირ ნადირობა გამოაცხადეს, სპეცოპერაცია ჩაუტარეს ჟურნალისტებს და მიდიოდა ჟურნალისტების დარბევა, ასე ვთქვათ, და მთელი 3 საათის განმავლობაში რას ელოდებოდნენ, რომ სპეცრაზმის გამოყვანა რატო არ მოხდა. ორი ძირითადი ბლოკი იქნება საკითხების, ალბათ ასე შევიძლია ვთქვათ. ერთი არის უშუალოდ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ძირითადად გულისხმობს პრევენციას ამ სამართალდარღვევებისა და ძალადობისა, რომელიც იხილეთ ივლისის ქუჩებში, და მეორე იქნება უკვე ამ ფაქტებიდან გამომდინარე სამართლებრივი რეაგირების გარკვეული ასპექტები. ბიუროს ხდომაზე იქნება განხილული რიგარეშეს ხდომის მოწვევის საკითხი. ვარაუდობ, რომ რიგარეშეს ხდომა შეიძლება 18 ივლისსაც კი იყოს მოწვეული. და ერთ-ერთი საკითხი, რაც საზოგადოებას აინტერესებს, იქნება, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა მინისტრის მოწვევა პარლამენტში. იმუნიზაციის პროცესში ჩასართავად ქვეყანაში 4 ტიპის ვაქცინაა წარმოდგენილი. იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით, ფაიზერზე მოთხოვნა დიდია, თუმცა მკვეთრად გაზრდილი ინფიცირებულთა რაოდენობა იმაზე მეტყველებს, რომ მოსახლეობამ სხვა ვაქცინების დოზებიც უნდა გამოიყენოს. რაც შეეხება ფაიზერს, მისი დამატებითი დოზები ქვეყანაში ეტაპობრივად შემოვა. დამატებითი დოზები ვაქცინის ქვეყანაში აუცილებლად შემოვა. მომდენო 3 თვის განმავლობაში ჩვენ ველოდებით ჯამურად 3,200,000 დოზა ვაქცინას. ფაიზერის დოზები, რომელიც საქართველოში შემოვა, 1 მილიონი დოზა
ეს 500,000 ადამიანის საკმარისი ვაქცინაცია. საქართველოს ყველა მოსახლე ვერ აიცრება ფაიზერის ვაქცინა. მკვეთრად გაუარესებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, მკვეთრად გაზრდილი ინფიცირების მაჩვენებელი ჩვენ არჩევანს არ გვიტოვებს. აქ არ არის საუბარი, რომ მიჩვენია 2 და 3 კვირა გავჩერდა და ფაიზერის ვაქცინა შემოვა დამატებით ქვეყანაში და ავიცრები. აქ საუბარია ყველა დაკარგული დღე არის გაზრდილი რისკი ინფიცირების. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის ვაქცინა, უნდა დავრეგისტრირებთ იმ ვაქცინაზე, რომელიც ხელმისაწვდომია. 20 წლის ქართველი პიანისტი სანდრო გეგეჩკორი მარია კანალცის საერთაშორისო პიანისტთა კონკურსის გამარჯვებულია. დიპლომთან ერთად ჯილდოდ მას ფულადი პრემია 25,000 ევროც გადაეცემა. საერთაშორისო კონკურსის ფინალი გუშინ საღამოს ბარსელონაში ჩატარდა. ქართულმა პიანისტმა კატალონიის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ჩაიკოვსკის საფორტეპიანო კონცერტი დიდ დარბაზში დაუკრა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 10-ზე დაბრუნდება დროებით.